Gdanis rajonis gamgeoba Mukhianis agarakebze Samegrelos kuchis moțesrigeba daasrula amis shesakheb Tbilisis merma Kakhakaladzem dedakhalakis mtavrobis khtomaze ganatskhada. Misi tkmit Tbilisi arsebuli problemuri kuchebi aghnishnuli kuchis mzgavsat etapobrivad moțesrigdeba. Minda aseve shevekho ert infrastrukturul proekts Gdanis rajonis gamgeobis mier Mukhianis agarakebzem kidev erti kuchis moțesrigeba sruldeba Samegrelos kuchaze Saniavre Sistema standardat, kilometr, nahevrian met scalamine biskseli moetsko, da, hutiatas, as quadratul met patobze, asfalti, daigo, segi, muhiani sagarake vertirti, tuli, areali, hosadarts, arperiar se vudarts, mitiskoșa comunicație, bi, ubraul gaula i hoșe uzleveli, ca să potrebiți primianam indepsi, talahi, შეუძლებელი იყო თუ მაღალი გამავლობის ავტომობილი არ ყავდა გადაადგილებოდა საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვისაც რა თქმა უნდა უდიდეს პრობლემას წარმოადგენდა ჩვენ დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა ბევრი ქუჩა მოვაწესრიგეთ ცენტრალურ ქუჩაზე მოეწყო საკანალიზაციო სისტემა სადრენაჟი ანუ ყველაფერი რაც საჭირო იყო მიწისქვეშა კომუნიკაციების თვალსაზრისით იქნა მოწესრიგებული Galadem Taurobis Khtomaze aseve Lisis mimdebaret ganxortsielebul proektsets gaaketa kommentari misit kmit gamtsvanebis samushaoebi 16 hektar partobze chatarda. Territoriaze 16000-ze meti dziri mtsirezomis khe dairgo gamtsvanebis samushaoebis paralelurad darguli mtsenareebis datsvis miznit territoriam tlianat chemogobili ikna moeqo sarts'avis sistema da ratkma unda agnisuli proektis ganxortsieleba moula patronoba aris zalyan mishnolovani rasats munitsipaliteti ratkma unda momovalshits gaagzelebs Tbilisis merma satransporto reformazets isaubra Kaladzis ganzkhadebit parlamentma mkhari dauchira kanons romelis dedakhalakis konkretul adgilebshi didi gabaritebis mkhone automankanebis gadaadgilebaze shezghutvis datsesebas itvalisinebs საკრებულოს მიერ დასამტკიცებელი წესის მიხედვით თბილისის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში აიკრძალება M3, N2 და N3 კატეგორიების სატრანსპორტო საშუალებების მოძრაობა. ესე იგი პიკის საათებზეა მხოლოდ საუბარი, დილის 8 საათიდან დილის 11 საათამდე ამ საათებში და საღამოს 5 საათიდან საღამოს 8 საათის შუალედში. Ამასთან მოძრაობა აიკრძალება მხოლოდ ქალაქის გარკვეულ ტერიტორიაზე, აქ საუბარი არ არის ქალაქის მთლიან მასშტაბზე, გარკვეულ ტერიტორიაზე არის საუბარი იმ მონაკვეთებში, სადაც პიკის საათებში დიდია ნაკადები და გადაადგილება გარკვეულ სირთულებთან არის დაკავშირებული. Მე გაჩვენებთ ახლა იმ არეალს, შეიძლება ასე რთული იყოს წარმოსადგენად, თუმცა მთავრობის თომის შემდეგ და კომუნიკაციაში ჩემი თხოვნა იქნება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას კონკრეტულ ქუჩებთან დაკავშირებით, კონკრეტულ უბნებთან დაკავშირებით, აი ამ არეალზეა მთლიანად საუბარი და ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო დეტალურად მოგაცვლით ინფორმაციას. ეს შეზღუდვა არ იმოქმედებს შაბათს და კვირას. Შრომის კოდექსის გათვალისწინებულ უქმე დღეებში და აგვისტოს თვეში ფიქრობთ აგვისტოს თვე იყოს გადაადგილებისთვის თავისუფალი რადგან ძალიან ბევრი ადამიანი გადის ქალაქიდან დასასვენებლად და გადაადგილება დედაქალაქში უფრო თავისუფლად არის შესაძლებელი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს ხავიერ კოლომინას შეხვდა. შეხვედრაზე ნატო საქართველოს თანამშრომლობის დღის წესრიგის ძირითად მიმართულებები განიხილეს და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესი შეაჯამეს. მხარეებმა განიხილეს საქართველოს როგორც ალიანსის მტკიცე და სანდო პარტნიორის როლი და მისი მნიშვნელოვანი კონტრიბუცია როგორც გლობალური, ისე შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების უზრუნველყოფის პროცესში. ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო ყოველთვის ალიანსის ერთ-ერთი ყველაზე საიმედო და ქმედითუნარიანი პარტნიორი იყო.
საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და საპარლამენტო უმრავლესობის წევრები მუხროვანი სამხედრო ბაზაზე იმყოფებოდნენ. შალო პაპუაშვილს და დეპუტატებს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ გრიგოლ გიორგაძემ და თავდაცვის ძალების მეთაურმა გენერალ-მაიორმა გიორგი მათიაშვილმა უმასპინძლეს სტუმრებმა სპეციალური ოპერაციების სარდლობის ახალი ბაზის სამშენებლო სამუშაოები დაათვალიერეს. მუხროვანში სპეციალური ოპერაციების სარდლობის ახალი სამხედრო ბაზის სამშენებლო სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს, რომელიც 24 ახალი შენობის აგებასა და 3 ძველი შენობის რეაბილიტაციას ითვალისწინებს. სამინისტროს ცნობით, ამ ეტაპზე უკვე დასრულებულია 8 შენობა და მიმდინარეობს შიდა სამუშაოები. ისრაელი ჰამას 40 მძევლის გათავისუფლების სანაცვლოდ ერთკვირიან ცეცხლის შეწყვეტას თავაზობს. ამის შესახებ ორმა ანონიმურმა ოფიციალურმა პირმა განაცხადა, ინფორმაციას კი CNN-ი ავრცელებს. გავრცელებული ცნობით, ისრაელმა ჰამას წარუდგინა წინადადება, რომლის მიხედვითაც ქალები, მოხუცები და სასწრაფო დახმარების საჭიროების მქონე პირები გათავისუფლდებიან. ისრაელის ელჩმა ამერიკის შეერთებულ შტატებში მაიკლ ჰერცოგმა დაადასტურა, რომ ქვეყანამ ზადარი შეაჩეროს ბრძოლა, თუ ეს გულისხმობს, რაც შეიძლება მეტი მძევლის გათავისუფლებას, მაგრამ არ დაუდასტურებია, მიღწეულია თუ არა შეთანხმება. შეერთებული შტატების კოლორადო შტატის უზენაესმა სასამართლომ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს შტატის 2024 წლის პრაიმერისში მონაწილეობა აუკრძალა. როგორც როიტერი წერს, სასამართლომ დაადგინა, რომ ტრამპს ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციის მე-14 შესწორების საფუძველზე არ აქვს უფლება საპრეზიდენტო კანდიდატი იყოს. სასამართლომ მხარი დაუჭირა მოსამართლის გადაწყვეტილებას, რომ ტრამპი მონაწილეობდა 2021 წლის 6 იანვრის აჯანყებაში და ასევე გააუქმა მისი დასკვნა, რომ აკრძალვა პრეზიდენტს არ ეხებოდა. თავის მხრივ ტრამპმა პირობა დადო, რომ გადაწყვეტილებას ამერიკის შეერთებული შტატების უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებდა, კოლორადოს სასამართლოში კი საპასუხოდ განაცხადეს, რომ განჩინების მოქმედებას მინიმუმ 2024 წლის 4 იანვრამდე გადადებენ, რათა ტრამპმა გასაჩივრება ვერ შეძლოს. საფრანგეთის პარლამენტმა საიმიგრაციო პოლიტიკის გამკაცრების კანონი დაამტკიცა. საკანონმდებლო ინიციატივას პარლამენტის ორივე პალატამ დაუჭირა მხარი. ქვედა პალატაში საკანონმდებლო კრებაში დოკუმენტს 349 დეპუტატმა დაუჭირა მხარი წინააღმდეგ 186-მა მისახმა. საიმიგრაციო კანონს, როგორც პრეზიდენტ მაკრონის ცენტრისტული პარტიის, ისე მარინ ლეპენის ულტრამემარჯვენე პარტიის წევრებმა მისცეს ხმა. საკანონმდებლო ცვლილებები საფრანგეთში არალეგალურად ჩასული მიგრანტების დეპორტაციის გამარტივებას და სოციალური დახმარების მიღების გართულებას ითვალისწინებს. ინიფს ასევე ახალი წესებით რთულდება მიგრანტების მიერ მათი ოჯახის წევრების საფრანგეთში ჩაყვანა.